კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა სტიქიით შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად საქართველოს ბიუჯეტში 80 მილიონი ლარი გადაიწყა. კოალიციის ლიდერის განცხადებით საქართველოს ხელისუფლება მას ყველა გზა მოუჭრა და ერთადერთი კანონიერი საშუალება გაჭირვებაში მყოფი ადამიანების დასახმარებლად უკანონოდ დაკისრებული ჯარიმების გადახდა. ბიძინა ივანიშვილის თქმით, თანხა სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეთა სრულფასოვანი დახმარებისთვის არის განკუთვნილი. თანხის ხარჯვის მონიტორინგს კი ქართული ოცნება განახორციელებს. ურნის პასი უნდა გახდეს სრული თანხა პირველი დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი მთლიანად გადავრიცხე იმ ანგარიშზე რომელსაც სასამართლო მიუთითებს. აქედან გამომდინარე ხელისუფლებას აღარ აქვს სათქმელი რომ არ აქვს შესაძლებელი თანხა და თუ ეს თანხებიც კი საკმარისი არ აღმოჩნდება და უფრო დიდი იქნება რეალური ზარალი, რასაც მე არ გამოვრიცხავ, მე კიდევ შევეცდები კანონიერი გზით გამონახოთ გამოსავალი რომ ხელისუფლებამ ვაიძულოთ ხელისუფლება რომ სრულად მიიღოს მოსახლეობამ დაკარგული მოსავლის შესაძლებელი ანაზღაურება. ამავდროულად თუ მაინც არ მოხერხდება და ვერ ვაიძულებთ და არ გააკეთებს, რასაც მე არ გამოვრიცხავ, ჩვენ მოვალთ დარჩა ორი თვე რაღაც ორ თვე ნახევარი და მე პირობას ვაძლევ მოსახლეობას რომ ყველას სრულად აუნაზღაურებთ დაკარგულ ზარალს.